საღამომში უდებს აპირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს ქრონიკის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს ამ დროისთვის ლიკა ტურიაშვილი გაგაცნობთ. გზის რეაბილიტაციო სამუშაოები ქალაქში აქტიურად მიმდინარეობს. პროცესი პარალელურ რეჟიმში რამდენიმე ქუჩაზე ხორციელდება. ტაშკენტის ქუჩაზე ასფალტის საფარის მოწყობის პროცესს დღეს ქალაქის ხელმძღვანელი პირები დაესწრნენ. ტაშკენტის 5 ნომერში ამორტიზებული გზა მოსახლეობას დიდ პრობლემას უქმნიდა. ეზოში უამინდობის დროს წყალიდგებოდა, რომელიც სარდაფებში ჩაედინებოდა. Მოსახლეობა სადარბაზოებთან გადაადგილებას უჭირდა. ამ ეტაპზე სარეაბილიტაციო სამუშაოები ადგილზე უკვე მიმდინარეობს, რომელიც ქალაქის ხელმძღვანელმა პირებმა მოინახულეს. მე როცა დავინიშნე იმ პერიოდში მქონდა საუბარი, რომ საუცილებლად აკეთებოდა ეს მონაკვეთი, ზოგადად წყალიდგებოდა, ნუ მე საშანდელ ბიუჯეტში ვერ მოხერხდა და ვერ ჩაიდო და გარდამავალი ნაწილი არ დარჩა ბიუჯეტში, ჩაიდო, ანუ ფაქტურად პირობა შესრულებულია და ჩვენ ძირითადად აქცენტი ვაკაღებული ყველა გზა, რომელიც გაკეთება ქალაქში, ჯერ ხდება მოსახლეობასთან გასაუბრება, მათ რას ურთ, ანუ თქვა სახურავის ურთ, გზას ურთ და იმის მიხედვით ხდება გადაწყვეტილების მიღება. ჩვენ ხედავთ ახლა, რომ ამ პრობლემის აღმოფრა მიმდინარეობს, მოპირკეთება მთლიანად, 1800 კვადრატული მეტრის მოპირკეთება გაკეთება, მწყობში მოვა სანიაღვრე სისტემები, მწყობში იქნება საკანალიზაციო სისტემები და მოსახლეობას მოეხსნება წლების პრობლემა, რომელიც ამ დღის განმავლობაში მათ ქონდა. ტაშკენტის ქუჩაზე სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული ფირმა აწარმოებს. ადგილზე უკვე მოეწყო სანიაღვრე სისტემა. ტერიტორიაზე სამუშაოები ორ კვირაში დასრულდება. გაკეთდა ჯერ სანიაღვრე, ჩაერთო ტაშკენტის ქუჩაზე. ეხლა მიმდინარეობს უკვე გზის საფარის მოსაწყობად სამუშაოები. დაახლოებით ერთი კვირაა, რაც მუშაობთ. ორ დღეში აქ უკვე ასფალტის მოსაპირკეთებლად მზად იქნება უკვე ეს საფუძველი. ეხლა კარგი მდგომარეობაა, რა თქმა უნდა, ძალიან მადლობელი ვარ ჩვენი მერის და ჩვენი მთავრობის და ადრე იყო ძალიან ცუდი მდგომარეობა, აქ ვერ გაივლიდი. წყალიდგებოდა და საერთოდ მაღაზიაში ვერ შეხვიდოდი. პრობლემა ძალიან დიდი ჰქონდა. ვერ დადიოდა ხალხი აქ, ვერც მანქანით, ვერც ფეხით. ბანკი იყო, ვერ შევდიოდით ბანკში, აგერ დაწესებულებებია და ვერ შევდიოდით. დიდი მადლობა ჩვენს მერს, რომ დანაპირებს, გვისრულებს და გვიკეთებს აგერ მშვენიერ გზას. ტაშკენტის ქუჩის პარალელურად გზის რეაბილიტაციო სამუშაოები თბილისისა და ვაჟა-ფშაველას ქუჩებზეც მიმდინარეობს.